Am tot apșit măsăcla obișnuită evacuația mîndinare obsura mîndan da cuishchetii din sadat da măsăcla bub punct apșit mîțis măsăcămotua. Metrul procese bici de cartici dilidan gătii urda adgil zaim copebam tavari arhis gădam căbici gupida. Georgi axal gătisem aguerte băxla birda bireterși. Georgi ravitare băm droistuiste kisonaşi veli cengam bolo informațias. Tatia, metrului procese bi ciotahnist in gakti urda hașuris municipalitetis sopel kvishchechim tis masa chamotua imadgilas sadat ramdenime ojahit schorops gansakutrebuli saptris inashe agmochda orisat schorebeli sahli sabednirot chemtkhovis shedegad aravin dashavebula da mkholot dazianda sat schorebeli sahlebi amtsutebshi chemtkhovis adgilze mushaoben shesabamisi samsakhurebis tsarmomadgenlebi da mimdinareobs adgilobrivebis evakuatsia rogort sakhmtsipo Trebuie să წარმომადგენლები ამბობენ ადგილზე მუშაობას დაიწყებენ გეოლოგები, რომლებიც დადებენ შესაბამის დასკვნას და ამის შემდეგ გახდება ცნობილი დაუბრუნდებიან თუ არა ევაკუირებული ადამიანები საკუთარ სახლებს. Სულ მეწყერი მოწყდა მიწაზე და ჩამოვედი დამხვდა მდგომარეობას მიწა წამოგებული ზემოთ ფიჭვებია. Ის არის მოწყვეტილი და საშუალება კიდე მართლა რომ კიდე რომ მოწყდეს რა. Sărzile cădrele dașorebuli, abanus care. Chiar dacă dai năcet cu un titonat, rămgumarubă, chevia, chamutali, dar chiar însăriză. Chiar am sărci bine că cele băi așeili va fi zicură. Am zare bine că câte buli. Hașuris municipalitate, ce rămudeni mătrei, ușpăt în alegi, cătrui mișcări, tânzam tari am tevi datorii lui, da, rogut suramși, acat canui tarda, mesclorii procesi, nu, eșa surami upro, didi mașt abisari, acut cu ato orujaxe mukreba amit abze sabt, chiar ce nu năchit, da, acat analogii urat, șes aula unda, amas geologii uri șes aula unda. Კაცილები დიდ მასშტაბებზე არის საუბარი, როგორც ამას ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ დაბა სურამში მეწყრული პროცესები წუხელ გვიან ღამით განვითარდა ზინდისის დასახლებაში ამ დროისთვის უკვე ევაკუირებული არის 40 ოჯახი, როგორც ადგილობრივები ამბობენ, მათ ჰქონდათ ინფორმაცია რომ ისინი ცხოვრობდნენ მეწყრულ ზონაში, თუმცა ამის მიუხედავად მიმდებარე ტერიტორიაზე წლების განმავლობაში მიმდინარეობდა მშენებლობები და ისინი ხელისუფლებას აკისრებენ განვითარებას მოვლენებზე პასუხისგებლობას, როგორც სურამელები ამბობენ, სწორედ ხელისუფლებას უნდა მიეღო პრევინციული ღონისძიებები იმისთვის, რომ არ გაგრძელებულიყო მშენებლობები და არ დამდგარიყო ასეთი შედეგი. Სურამში მეწყრული პროცესების განვითარების შედეგად ასევე საბედნიეროდ არავინ დაშავებულა ადგილობრივები, რომელთა ევაკუაციაც განხორციელდა, ნაწილი რჩება ნათესავებთან, ნაწილის საცხოვრებელ პირობებს კი უზრუნველყოფს ადგილობრივი ხელისუფლება ზინდისის დასახლებაში ამ წუთებში გეოლოგები მუშაობენ. Ხმა ორი გავიკეთე რომ გამოვიხედე, ლამი დავინახე რომ მოდიოდა აი აგერესოს. ისტერიკაში ჩავარდა მთელი მოსახლეობა და გავრბოდით ვისაც ის საშუალება გქონდა და რავი შეგაშევა ფართავი კი იყო მთელი ღამე გამგეობა იყო ამოსული. Სულ ყველა რავიც პოლიცია პატრულირებდნენ, მაგრამ რავიც საშუალება ამ საქმეს არ ვიცი. Ara, amas ვერაფერი გაწმინდავს, ხრამია დიდი გაკეთებული, ზოგადად მთლიანად ავარიულია ეს დასახლება ეხლა. Ზოგადად ადრე იყო ეს მეწყერული ადგილი, მერე წითელ ზონად გამოცხადდაო, მაგრამ ნებართვა დართეს, მშენებლობები მიდის ისევ და სახლი ძინგრევა აგეაგურებია ჩამოცვენილი, სუწუხელსაც არ ყოფილვართ ჩვენ. დასკვნა აქვს დადებული ყველაფერი, რომ მეწყე საშიშია, მაგრამ ყურადღებას მთავრობა არ აქცევს. Aia s-a risipat. Taurovi tanat gomai. Tanat gomai, guinam taurovi, scoa arape iar. Dabla ce se tind gomare obai, sura mularuarim dinare. Mă da ce la șoab de bada, șoab de bada. Ic, iniza gadio da, hobeda. Didi, betone bit smiat, ulape, urat greba, una ceas, una gagete, una gebire. Asol muzda, sopel sarconda, electroenergia, ceas potili, coșe sau mișatel sa de nebi. დაზიანებული იყო გაზის მილები, დაზიანდა აგრეთვე ჩამოინგრა ადგილ-ადგილ კლდეები, დაიტბორა რამოდენიმე ასეული სახლი, დაზიანდა 9 სახლი, მათ შორის ერთი მთლიანად დაინგრა, ორს კედლები ჩამოეშალა და ამან საბოლოო ჯამში, აგრეთვე დღეს გუშინ ღამე გამოიწვია მეწყრული პროცესებიც.
Regionul metrului procese bizgan, uitare bastinut zgoda, uhinale, chiorit, rizgan, maulobași, rișete, gadați, garbe, uli probleme, bișeikna, rogurtskare, li sasebe, hașuris, municipalități, adgilobrive, datborile, bihune, garbe, uli periodizgan, maulobași, izini, șoelasit, hodnen, rogurtskitharit, suram sada, kvișheci, am cuteb și mușaoben, geologe, bistoret, mat, dascuna zearis, damok, idebuli, dabrundebian, tuara, isogeahe, bisakutar, sahleb, și romătaeva. Cu ați ținut ahnistinga în hurțel, da?